Radyo İmece. Zaza Çitana Ostan Ertat. მშვიდობისა 16 საათი და ახლა უკვე 14 წუთი გახლავთ რადიომედის დღის არქის ფორმატში განმარჯვოთ მუშაობას და ის პერიოდია სეზონისა, როდესაც იაპონიისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი ახლოვდება, რომელიც საკურას ყვავილობის დღეებით არის ცნობილი და ის ვისაც არ აქვს საშუალება ამ მოლიზის ქვეყანაში ამოსდეს ამ საოცარი ყვავილობის პერიოდში, შესაძლებლობა ეძლევა თბილისში ბოტანიკურ ბაღში მოინახულოს ეს მშვენება, იმიტომ რომ უკვე წლებია ჩვენ თბილისში გვაქვს კონკრეტული კუთხე იაპონური ბაღისა და სწორედ საკურას ყვავილობის დღეებთან დაკავშირებით ბოტანიკურ ბაღში დაგეგმილ ღონისძიებებზე სასაუბრო ჩვენ რადიომედის სტუდიაში ეროვნული ბოტანიკური ბაღის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელ სოფო მეტრეველს მასპინძლობთ. გამარჯობა. გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მსმენელს. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. სოფო, მას შემდეგ რაც იაპონური ბაღი გააჩნდა ჩვენი ბოტანიკური ბაღის გადაღმა სივრცეში და ძალიან ლანდშაფტურად და ძალიან ლამაზად მოერგო, კოპცია პატარა კოხტა სივრცეა, რომელიც ვიზუალურად ეგრევე გასაგებია რა როგორი თემატიკისა არის და როგორ განსხვავებულიც არის სპეციფიკითაც და ასე შემდეგ. ჩვენ მივეჩვიეთ, რომ საკურას ყვავილობასთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის აქტივობა ტარდება. წელს როგორი იქნება, რა ფორმატის იქნება და ფესტივალის სახე იქნება თუ უბრალოდ რაღაც ღონისძიებათა მთელი წყება და კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ 2017 წელს გაშენდა იაპონური ბაღი ბოტანიკურ ბაღში ქალაქ თბილისის მერიის და საქართველოს იაპონიის საელჩოს მხარდაჭერით. მას შემდეგ ძალიან ერთ-ერთი საყვარელი სივრცე გახდა ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ვიზიტორებისთვის ქალაქში, ასე ვთქვათ, მცხოვრები ტურისტებისთვის. ნამდვილად პატარა იაპონიაში მოგზაურობთ, როდესაც შიგნით შევაბიჯებ ფეხს თავისი ტურისტიშკარით, თავი ჭიშკრით, თავისი ხიდით, სკულპტურებით. დიდი არ არის, მაგრამ საქმელი უკვე ნათქვამია იმ წირე. თუმცა იმ პატარა სივრცეში წარმოდგენილია იაპონური მცენარეები, ასევე ის როგორც აღნიშნე ღირსშესანიშნაობები, რაც ნამდვილად გამოგზაურობთ იაპონიაში და ერთგვარ ემოციებს ისეც დატოვებს და შთაბეჭდილებებს დიდი ხნის განმავლობაში რომ არ დაგავიწყდებათ მოკლედ. რაც შეეხება ღონისძიებას, უშუალოდ ღონისძიებას, რომელიც ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში 13 და 14 აპრილს 12 საათიდან 6 საათამდე გამართება, აქვს რა თქმა უნდა ფესტივალის სახე. აღვნიშნავთ იაპონურ დღეებს, აღვნიშნავთ საკურას ყვავილობას ბოტანიკურ ბაღში. დღის წესრიგი ძალიან საინტერესო გვაქვს და ჩვენს Facebook გვერდზე მსმენელს შეუძლია გაითვალისწინოს, რომ გვაქვს წარმოდგენილი პროგრამა, ასე ვთქვათ, ანონსის სახით, რომ იცოდნენ ვთქვათ, რომელ საათზე რა გამართება და ასე ვთქვათ, გაითვალისწინოთ. კი ბატონო, რაც შეეხება უშუალოდ ვთქვათ, გადავიდე აქტივობებზე, მაგალითად, ვახსენო რა გვექნება მოკლედ. ჩაის ცერემონია გაიხსნება 13 აპრილს პირველ საათზე, იაპონური ტრადიციული ჩაის ცერემონიით გაიხსნება ჩვენი ღონისძიება, რომელსაც წარუძღვება იაპონური ენისა და კულტურის ცენტრის წარმომადგენელი სპეციალურად ჩაცმულ გამოწყობილ კიმონოში. ეს იქნება ძალიან საინტერესო სანახაობა. ამის შემდეგ გვექნება იაპონური ტრადიციული სამოსის ჩვენება, შემდეგ გვექნება სუშის მასტერკლასი, სუშის მომზადების მასტერკლასი, რომელსაც წარუძღვება საქართველოს სუშის ფედერაციის წარმომადგენელი. ნერწყვი უნდა მოადიროთ ნახოს, მხოლოდ დემონსტრირება. არა მხოლოდ, დაგემოვნებაც იქნება ძალიან საინტერესო შეჯიბრით. ესე იგი სუშის ოსტატი, რომელიც იქვე ასწავლის, ვთქვათ, როგორ უნდა გავაკეთოთ გემრიელად სუში. შემდეგ ესეთი გათამაშების პრინციპს ეფუძნება ჩვენი, ვინც ამოვა სცენაზე, მოკლედ იმის ახსნა მინდა, რომ მასაც შეიძლება გააკეთოს ეს სუში და თან სიმბოლური საჩუქრებით დასაჩუქრდეს. ასე რომ ეს პატარა ანონსი გავაკეთე ახლა და შეუძლია დამაინტრიგებელი პატარა ანონსი. სუშიზე შევჩერდით. ეს შემდეგ სუშის შემდეგ გვექნება შოდოს მასტერკლასი, რაც მოიაზრებს იაპონური კალიგრაფიის ოსტატობას, ასე ვთქვათ, და ასევე იაპონური ენისა და კულტურის ცენტრი წარუძღვება მხარდაჭერი არის ამ მასტერკლასის აღნიშნული ცენტრი. შოდოს მასტერკლასის შემდეგ მოუსმენთ იაპონურ მუსიკას, ცოტას დავისვენებთ და ვისი ამოვნებთ იქაური სივრცით. და შემდეგ გვექნება კინცუგის მასტერკლასი, რაც არის ერთგვარი ფილოსოფია, ძალიან საინტერესო მიმდინარეობა, ოქროს მართულ ხვართებით, დამსხვრეული ჭურჭლის გამთელება, ასე ვთქვათ.
ძალიან საინტერესო ხელოვნებაა ნამდვილად. ოქრო რას არ აღადგენს? კი ბატონო, და ეს არის იმის სიმბოლო, რომ ყველაფერი შეიძლება ადამიანმა დაიწყოს თავიდან, არაფერი არ არის ასე ვთქვათ იდეალური ამ სამყაროში, აი ამ ფილოსოფიის მატარებელია ეს ხელოვნება და ფიქრობ, რომ ერთგვარი მამოტივირებელი ძალა არის, მოკლედ ზოგადად ეს ხელოვნების მიმდინარეობა. რაც შეეხება კინცუგის შემდეგ გვექნება ზოგადად თელი დღის განმავლობაში ორივე დღე გამოფენა რუსუდან ფეტვიაშვილის ნახატების გამოფენა, რომელიც გახლავთ იაპონური ტექნიკით შექმნილი ნახატები და გვექნება ასევე თანამედროვე ახალგაზრდა მხატვრების ამუშევრების გამოფენაც იაპონურ თემატიკაზე. ეს ყველაფერი იქნება იქ ბაღის იაპონური ბაღის ნაწილში გამოფენილი. ახლა მოგახსენებათ. თუ განავრცობთ ბოტანიკურს. კი ბატონო, აი წელს მაგალითად ესეთი სიახლე გვაქვს, რომ იაპონურ ბაღში უშუალოდ სადაც აი როგორც აღნიშნა იაპონური ღირსშესანიშნაობებია და საკურები და ასე შემდეგ, იმდენად პატარა სივრცეა და იმ ხელა დიდი მოთხოვნა არის და იმდენი ბევრი ვიზიტორი გვსტუმრობს, რომ გადავწყვეტეთ ჩვენს ღია საღონისძიებო სივრცეში აქტივობების გამართვა. აი ეს არის დაახლოებით 2 წუთის სავალი იაპონური ბაღიდან, ეგრევე არის, ასე რომ ცოტა მასშტაბები გავზარდეთ და იქ გვექნება უშუალოდ აქტივობები და მასტერკლასები. ანუ სხვა სივრცეში იქნება, მაგას ვამბობ. და ერთგვარ სავიზიტო ბარათაც იქცა იმ ბოტანიკური ბაღისთვის, რომელსაც ძალიან სერიოზული ისტორია აქვს და საოცარი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. ძალიან ბევრი საინტერესო ღირსშესანიშნაობა გვაქვს, ყველა სეზონზე ძალიან ლამაზია ეროვნული ბოტანიკური ბაღი და როდესაც რაიმე კონკრეტული ფესტივალი ან ღონისძიება ტარდება ჩვენთან და სეზონურად ყოველთვის გვაქვს ხოლმე ეს იქნება, ვიწყებთ ხოლმე საკურას ყვავილობით, ვასრულებთ სახელწოდ შოკოლადის ფესტივალით და საკუთრებულად ბევრი ვიზიტორი გვსტუმრობს ხოლმე წლიდან წლამდე, რაც ძალიან מחარებს და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენს ფესტივალებს შევმატოთ რაღაც სიახლე, რაღაც კონკრეტული ახალი ან აქტივობა იქნება ეს, ან მონაწილე იქნება ეს, რომ ცოტა გავამრავალფეროვნოთ უფრო მეტად და მასშტაბები გავზარდოთ, ასე ვთქვათ. და ღონისძიების შემდეგ, ის სწორად აღნიშნეთ, იმდენად ისტორიული დატვირთვა აქვს ჩვენს ეროვნულ ბოტანიკურ ბაღს, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, ძალიან ბევრი ისტორიული ღირსშესანიშნაობაა ჩვენთან და ყველა სეზონზე არის ძალიან ლამაზი და შემდეგ შეუძლიათ მთელი ბაღი მოიარონ და დაათვალიერონ ეს უნიკალური მცენარეები, უნიკალური ისტორიული ღირსშესანიშნაობები და ასე შემდეგ დათკბრენ მოკლედ ბოტანიკურ ბაღში წერნობით. თანო თუ ხოსორად მახსოვს, რომ იაპონური ბაღი არის მდინარის იქიდან ნაწილზე, ხიდი უნდა გადახვიდე და ვიზუალურადაც აკმადია და მეორე მხრივ სწორია, რომ ეს გადანაწილებაც მოხდეს სწორად და არ არის იქვე შესასვლელთან. იმიტომ რომ ბოტანიკური ბაღის მშვენება ალბათ იმაშია, რომ რაც უფრო ღრმად შედიხარ არგეზარება, სივრცე მით უფრო სხვა სანახაობასა და მშვენებას ნახულობ და ბევრისთვის ასოცირდება ჭიშკარი საწყის ნაწილთან, მაგრამ აქიდან ბოლოსკენ წახვალ, ბჭყალებში ბოლოსკენ თუ იქიდან აქი ჩამოხვალ, მაინც მრავალფეროვნება სხვა გვარია და მნიშვნელოვანი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ცდილობთ სხვა ფესტივალი განსხვავებული იყოს და ახლა ისეთი სეზონი მოდის, რომ ფესტივალების მთელი რიგი გველოდება წინ. თუ ძველ გამოცდილებას ისევ გაიზიარებ და როგორია ეს გრაფიკი, ასე ვთქვათ, რო გვითხრათ და სამომავლო გეგმები მსგავს ტიპის ღონისძიებებთან მიმართებაში ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში. კი ბატონო, მოგახსენებთ, როგორც უკვე წაღან აღვნიშნებ, პირველი ღონისძიება გვაქვს ხოლმე წლის დასაწყისში საკურას ყვავილობა. შემდეგ გვექნება იასამნების ყვავილობის პერიოდი, ასე ვთქვათ, კვირეული. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ბოტანიკურ ბაღში არაერთი საკოლექციო ნაკვეთი გვაქვს. ერთ-ერთი ისეთი საამაყო და ძალიან შთამბეჭდავი არის სწორედ იასამნების საკოლექციო ნაკვეთი, სადაც წარმოდგენილია ძალიან ბევრი იასამნის ჯიში და სახეობა და არის ულამაზესი ადგილი პანორამული ხედით და ტერასებად და დაყოფილი რაღაც სივრცე ულამაზესი. შესაბამისად იასამნების შემდეგ გვექნება, მოკლედ იასამნების ყვავილობის კვირეული გვექნება აპრილის შუა რიცხვებიდან მაისის თითქმის ბოლომდე. ასევე მაისში დამატებული გვაქვს ახალი ღონისძიება ვარდობის თვე, სადაც წარმოდგენილი იქნება თბილისში არსებული სანერგეები და ვარდები გაიყიდება ნერგების სახით უშუალოდ და ალბათ წარმოგიდგენიათ, როგორი სურნელი ტრიალებს და როგორი ლამაზი სანახაობა იქნება იქ. ეს არის მაისში და რა თქმა უნდა ჩვენი ტრადიციული ფესტივალები, რომ ზაფხულის ფესტივალი და ნაყინობანა, შემდეგ იქნება პურის ფესტივალი, ჩვენი საყვარელი პურის ფესტივალი და თქვენთან ვიყავით შარშან მახსოვს ამ თემით და უკვე ყვავილების ფესტივალი და საბოლოო დასკვნითი გვაქვს საახალწყო ჯადოსნური შოკოლადის ფესტივალი, რომელიც ბავშვებს განსაკუთრებულად უყვართ და
მართლა ძალიან ისეთი მხიარული ფესტივალია და გემრიელი მოკლედ. ამით ვაგვირგვინებთ. ასე რომ ველოდებით მთელი წლის განმავლობაში ძალიან ბევრ ვიზიტორს, ვისაც უყვარს ბოტანიკური ბაღი, ვისაც უყვარს ჩვენი ღონისძიებები და გონია რომ ერთად ძალიან ბევრ საინტერესო დღეს გავატარებთ. მოდი ჩვენ დიალოგის მიწრულისკენ კიდევ ერთხელ გავახმოვანოთ. ეს კი ვისაუბრეთ სამ ფესტივალებთან მიმართებაში, მაგრამ ჯერ წინ გვაქვს საკურას ყვავილობის დღეები. კიდევ უფრო დეტალურად გითხარით შაბათს რა დროიდან იწყება ამ ფორმატში სტუმრების მიღება ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში და გაგრძელდება ორი დღე, ხო? კი ბატონო, მოკლედ ამ შაბათკვირას ამ უქმეებზე 13 და 14 აპრილს 12 საათიდან 6 საათამდე ველოდებით დამთვალიერებლებს. პირველი საათიდან დაიწყება უშუალოდ მასტერკლასები და აქტივობები და მთელი დღის განმავლობაში გასტანს. კიდევ ერთხელ გამოუერთდებით თქვენს მენელს. შესაძლებლობა აქვს რომ ჩვენს Facebook გვერდზე გაიცნოს ანონს დღის წესრიგს, ასე ვთქვათ, იმის მიხედვით მისთვის საინტერესო თემას დაესწროს. აქ როგორ არის იმ ადამიანებისთვის, ვინც ინტერეს გამოხატავს? გრაფიკით არის ხო? სხვადასხვა ტიპის აქტივობა სხვადასხვა დროს, ვიღაცას რაღაც კონკრეტული რო თუ აინტერესოს იმ დროს მოვიდეს. პარალელურად, აი მაგალითად თუ იქნება სცენაზე სუშის მასტერკლასი, პარალელურად გვერდითა სივრცეში შესაძლებელია იყოს ლენტებით ქარგვის მასტერკლასი და იქ საკურები ბრეშუმის ლენტებით ასე ვთქვათ მოქარგონ და მიიღონ უშუალოდ მონაწილეობა. იქ კიდე სხვა რაღაც კონკრეტული რაღაც, ანუ გადანაწილებული არის სხვადასხვა სივრცე, სადაც მუდმივად რაღაც ტარდება, მაგრამ ესე ოფიციალურად რომ ხალხი ხალხს აუხსნას კონკრეტულმა ოსტატმა მაგალითად ეს რა და როგორ კეთდება, უშუალოდ სცენაზეც ვიწვევთ ხოლმე და ამის დღის წესრიგს ნახავენ და გაეცნობიან დაინტერესებული პირები ჩვენთან. ეს ისეთი უფრო ზოგადი მასტერკლასი იყოს. ხო, ეს უფრო ზოგადი არის და იქ უშუალოდ შეუძლიათ რომ თვითონაც მიიღონ მონაწილეობა. აი ამის ახსნა მინდა რა. მოზარდებსაც უნდა კითხოთ, იმიტომ რომ ვიცი და ისიც გითხარით, გრძელდება თუ არა თქვენთან ეკო შემეცნებითი პროგრამები, რომლებიც მოზარდებზე იყო გათვლილი და აქ რა ასაკის ბავშვებს, რა ასაკამდე აქვს ბავშვებს უბილეთოთ თუ უფასო ჩასვლის შესაძლებლობა ზოგადად ბოტანიკურ ბაღში? კი ბატონო, ბოტანიკურ ბაღში შემოსვლა ზოგადად ფასიანია და დასრულებისთვის 4 ლარიღის შემოსვლა, სკოლის მოსწავლეობისთვის არის 50 თეთრი, სკოლამდელი ბავშვებისთვის არის უფასო, პენსიონერებისთვის და სტუდენტებისთვის ლარი და სოციალური დაუცველებისთვის უფასო. რა თქმა უნდა, უნდა წარადგინოს შესაბამისი საბუთი და მადასტურებელი. კი ბატონო. ასე რომ გრძელდება ეს პროგრამა ეკოშემეცნებითი. ეკოშემეცნებითი პროგრამები მთელი წლის განმავლობაში გვაქვს, საკმაოდ დატვირთულია, ძალიან დიდი მოთხოვნა არის საბედნიეროდ. სკოლების მხრიდან ძალიან დიდი მოთხოვნა არის სკოლების მხრიდან, სტუდენტების მხრიდანაც და არის თემატურად გადანაწილებული ეკოშემეცნებითი აქტივობები, იქნება ეს თქვა სკოლაზე გათვლილი, სტუდენტებზე გათვლილი, უბრალოდ დაინტერესებული პირებისთვის, რომლებიც ვთქვათ, ან მებაღეობისთვის, მებაღეობით არიან დაინტერესებული, ან ლანდშაფტის დიზაინით გვაქვს სპეციალური პროგრამების სასერტიფიკატო, ანუ ყველა სეგმენტზე, ასე ვთქვათ, არის გაწერილი საინტერესო ეკოშემეცნებითი მიმართულებები, რა მოკლედ. ხო და აი ამ საკურას ყვავილობის დღეებზე სკოლებს ასე კონკრეტულად ხო არიცით რომ ორგანიზებულად მოყავთ ბავშვები თუ? როგორც მე ვიცი, მე მაგალითად ვიცი რომ ჩემს სკოლას მოყავს, მე სადაც ვსწავლობდი მაგალითად ამ სკოლას მოყავს და რაღაც პატარა პერფორმანსის ჩატარებაც კი უნდათ და ალბათ სავარაუდოდ ფოტოებს გადავიღებთ და ბავშვებს გავახარებთ. ანუ ზოგადად ესე მოდიან ხოლმე ორგანიზებულად ღონისძიებებზეც სკოლის ჯგუფები და ძალიან מחარებს ეს რომ ბავშვებს აქვთ ბავშვობიდანვე ამის ინტერესი რომ ესტუმნონ ესეთ ასე ვთქვათ შემეცნებით სივრცეს დაიგონ ძალიან ბევრი რამ ბიომრავალფეროვნების შესახებ, მცენარეების შესახებ, რაც ბოტანიკურ ბაღშია ხო, იმ უნიკალური მცენარეების შესახებ, რაც საკოლექციო ნაკვეთებზია წარმოდგენილი, ასე რომ მე მგონია რომ ეს არის ძალიან ძალიან დიდი საქმე მასწავლებლების მხრიდან და რა თქმა უნდა ჩვენი ეკოლოგიური განათლების სამსახურის სპეციალისტების ჩართულობაც აქ არის უდიდესი და ვფიქრობ რომ გადამწყვეტიც, იმიტომ რომ ისე აქვს პროგრამები გაწერილი, რაც ზუსტად არის მორგებული კონკრეტულ სეგმენტზე, კონკრეტულ მოთხოვნებზე და ძალიან ამართლებს მოკლედ ეს ამბავი და წლიდან წლამდე ჩვენ სტატისტიკაც იზრდება, სურველების მოთხოვნის სტატისტიკა ძალიან იზრდება და ეს იმის შედეგია, რომ ესე იგი ძალიან მოსწონთ ჩვენთან სტუმრობა ბავშვებს და არაერთი ჯგუფი მოსულა განმეორებითად. ასე ვთქვათ და ძალიან სასიხარულო ამბავია ნამდვილად. Ну, ამის მიზეზი ალბათ ბოტანიკური ბაღის განსაკუთრებულობების გარდა არის ის ადამიანური რესურსი, რომელიც ასევე მდიდარია თქვენი ბოტანიკური ბაღი, იმიტომ რომ ძალიან
სტიგმისეული და მაღალი კვალიფიკაციის სპეციალისტები ყავთ და ზოგადად ეს ბაღიც ეროვნული სტატუსის მქონე წვილი არ არის, იმიტომ რომ მას თავისი მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. ბოლო პერიოდი კი ვიცნობთ, როგორც ბოლო ბევრი ათწლეული, როგორც ბოტანიკური ბაღის. ბაღს, მაგრამ ხო, მას თავისი ისტორია აქვს და ეს საქართველოს ისტორია, თბილისის ისტორიის და საქართველოს ისტორიის განუყოფელი ნაწილია, ზოგადად ეს სივრცე გასაგებია, ცოტა სხვა სახელით იყო სამეფო ბაღები ერქვა, მაგრამ არსად გამქრალა ეს ყველაფერი და ამღირებულების შენარჩუნება მნიშვნელოვანია. კი ბატონო. და ეს თი უნიკალური სივრცე. და ყველაფერთან ერთად ამ თანამედროვე ეპოქაში, როცა урбанული კონცეფცია ჭარბობს და ეს ჯაბნის ადამიანური ცხოვრებისა და ყოფიერების რიტმს და მის კონცეფციას, ამ ბას კიდე უფრო მეტი მისია კისრი ალბათ და ვალდებულებაც ნამდვილად და ხანდახან წარმოუდგენელიც არის ხოლმე, როდესაც ქალაქის ცენტრში აი ასეთი გამწვანებული სივრცეა რაღაც მწვანე გულივით ანათებს და არ ვიცი, ნამდვილად მარტივად მოსაგნებია, სამწუხაროდ ძალიან ბევრს აქვს იმის არასწორც და არის უბრალოდ რაღაც შეხედულება, რომ თითქოს ძალიან შორს არის ბოტანიკური ბაღი და რაღაცა დრო სჭირდება, რომ მივიდეთ ადგილამდე, თუმცა აი აქვე გვაქვს ძალიან ცენტრში, აბანო თუბანში, ძალიან მარტივად რამდენიმე წუთში მოხვდებით ცენტრალურ შემოსასვლელთან. იქიდან ერთი მცირე აღმართი და ნამდვილად რამდენიმე წუთიანი აღმართია და სასიამოვნოდ გასავლელი, საფეხმავლობილი კი, შესაბამისად უმარტივესი გზით შეიძლება რომ ვესტუმროთ ბოტანიკურ ბაღს და უკვე როდესაც შევაბიჯებთ, დავინახავთ არაჩვეულებრივ გარემოს, მწვანე სივრცეს, რომელიც ყოველთვის ფერადია, ყოველთვის ძალიან საინტერესოა, მისტიურია და რაც მთავარია შემეცნებითია. კი, თან ჩვენ გვაქვს ის უნიკალურობა, რომ ქალაქის ცენტრში ლეხთახვევში გვაქვს ერთი ჩანჩქერი, რომელიც სტუმრებისთვის მიზიდულობის სერიოზული ცენტრია და ძალიან ბევრი შემდეგ ზევით რომ ამოდის, ზევიდან გადახედავს და ალბათ საჭიროა რომ დამატებითი მინიშნება იყოს, რომ ეს ერთი ჩანჩქერია და მეორე არანაკლები და უფრო წარმომადგენლობითიც რაღაც კუთხით შეიძლება ითქვას, არის შიგნით უშუალოდ ბაღის ტერიტორიაზე. თქვენ თეთრი ხიდის ჩანჩქერს გულისხმობთ ხომ? კი ბატონო, ესეც ძალიან ისტორიულია, ძალიან ბევრი ხანი. სხვა შორს ეს ხიდი, რომელზეც საიდანაც ჩამოედინება ვთქვათ ჩანჩქერი, ეს ხიდი იყო ერთ-ერთი პირველი რკინა-ბეტონის კონსტრუქცია მთელ სამიერკავკასიაში და შემდეგ რეკონსტრუქცია ჩაუტარდა. ესეც იდეაში ისტორიული ღირსშესანიშნაობაა და ის 26 მეტრიანი ჩანჩქერი, რომელიც ჩამოედინება, ძალიან დიდ საბჭოებას ახდენს ვიზიტორებს, იქ გროვდება ხალხი და საათობით ხედავენ და ამ ყოველფერს უყურებენ და ერთგვარ განტვერთვას პოულობენ ამ ყოველფერში და ნამდვილი ის არის. ხო, აი ნამდვილად და თან ესეც არ უნდა გამოტეო ხოლმე უქმეებზე მსგავსი სანახაობა. თან ჩვენი ტყეების განსაკუთრებულობის არ იყოს ძალიან დიდი რაოდენობა და წილი ჩვენი ტყეებისა, ზოგადად არის ბუნებრივი და არახელონური და ასეთივე სიტუაცია გვაქვს უხეშად რო შევადაროთ ბოტანიკურ ბაღში. ძალიან ბევრი ბუნებრივად საკმაოდ დიდი პროცენტი უკავია ბოტანიკურ ბაღს ბუნებრივად. გარდა იმ სპეციფიკებისა, სადაც შეიძლება ამ ხავისთვის და კლიმატისთვის შეუსაბამო სცენარების კი გამოყავთ. ასე ვთქვათ, საკოლექციო ნაკვეთები ცალკე არის და ბუნებრივად როგორ ვთქვა, აი ტყეების ნაწილი კიდე ცალკე გვაქვს რა. მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, დიდი მადლობა და გელოდებით ბოტანიკურ ბაღში ამ უქმეებზე, საკურას ყვავილობაზე. ხო, დღეს პარასკევი დღეა, ახლა უკვე გახლავთ 16 საათი 33 წუთი, მალე იწურება ეს სამუშაო დღეც და ვისაც შაბათკვირა არ აქვს დაგეგმილი, აგერ მშვენიერი თარიღი გელოდება, წინ დღეს ხუთშაბათის სამუშაო დღის დასასრულია ხვალ პარასკევი და ორ დღეში უკვე წინგველოდება ის უქმეები, რომელიც შეგვიძლია წინასწარ განსაზღვრონ და გამოიყენონ სერვისი და შესაძლებლობა, რომელსაც თქვენი ბოტანიკური ბაღი სთავაზობს. მოკლედ მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებულ ღონისძიებას გისურვებთ და ხო, ეს ერთგვარი ვალდებულება გაგაჩნიათ, რომ მსგავსი ტიპის აქტივობებით ხშირად შეახსენოთ ადამიანებს, რომ გვაქვს ასეთი კარგი ბოტანიკური ბაღის სახით. მოკლედ, ეროვნული ბოტანიკური ბაღის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი სოფო მეტრეველი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით იმ ღონისძიებაზე, რომელიც ამ შაბათსა და კვირას გამართება სახელწოდებით საკურას ყვავილობის დღეები და სახელებას პრინციპში ყველაფერს ამბობს. ჩვენი სტუმართან დიალოგი ეწირთება რადიო ინდის Facebook გვერდზე. მადლობა, ნახვამდის.